საქართველოს ამ ულამაზეს კუთხეში, რაჭაში, მრავალჯერ ვარ ჩამოსული უნიკალური ფოლკლორული ნიმუშების შესაგროვებლად. თუმცა დღევანდელი ჩამოსვლა ერთმა მეტად სამწუხარო ფაქტმა განაპირობა. გარდაიცვალა დათუნიკას ხიტლაძე. Ասամտան իծգեպը չեմի սիխարուլի, հույց կվարաս տավիս ուտխեղ ուգարսրա, մորմալի բայնձ ես ակարգատնատքումի, դատուսաց տավիս, դատուսաց տավիս, դատուսաց տավիս, բեջո ուգարս, իկարի գվելաս կարգ, իկարի գեմրիալի սիմղերաց, Դեկեմբերս, սինես ախացլով կոնցերտի սույլովիս դրոս ստորետ ամ սենազը գարդայիցոլա դատունիկաս խիրտլածը։ Մաս շեմ դեկ ակվելա պերի խելուխլելի է, դա դարբազիս դղես պիրոլատ չույնտույս կաղաղես։ Հավիտ, ստորետ ամատ գիրած գարդայիցոլ դատոնյուկաս խիրտլած է, դա մաս եղ, շեմ դեկ ուալապերի պաղտովել կակենուլի է, խո? Հատ դաս է, ասէ, ինտով մեկ էր ամարդը թեսակարտուլուս գուլի դացկոտա բագամբամադա, خیارول ساختلو کاتو کانتو بازه دا خمروبیت گامو بدید. سات اوکراودا استرومنت چای کت سخو. کردید اوزی وار مسول ولا کنسرت دا. من گونا ما قرار بود تو خرید تا استا مادلو باس اختی دادا. دوست دارم تو خیلی باش. آر سایت تو تارابه. Այ աղմոսավոլատիս պխարեշի խարդ գազրդիլի, դա հիտի գանց խոտովի են, դուք ախելովի դար աջոլովի է, թվոտ։ Իսինի գուլուխվեմի, խոմագրամ, իսինի դինդիզատ գույանի խարխի, իսե թվիլատատ կբիլատ մի մի գուամ խարխմարու Ադամյան ուրի գագեմիտ մի է մոյեմ սախուրա թել ռայիոց։ Ա,
დილხარ ჩემი ქვეყნის სალო წმინდა შეგეწიოთ ყველა წმინდა მრავალ ძალინი კორ წმინდა შეგეწიოთ ყველა წმინდა მრავალ ძალინი კორ წმინდა დათუნიკა იყო ადამიანი რომელიც ყველას უყვარდა იყო ძალიან თბილი ადამიანი მოსიყვარულე რომელიც უყვარდა მეგობრები თავისი კუთხე და ასე შემდეგ ეს კაცი იყო ლეგენდა არაჩვეულებრივი ბუნების თავის საქმის მოყვარული ძვირფასი და მეგობრობაშია მეგობრული და მაგარი დიდებული ხელოვანი ეს იყო კაცი იყო როგორც მაგარი ქორეოგრაფი მოცეკვავე სიტყვის ოსტატი იყო ძარღვიანად კითხულობდა ლექს ისე რომ ბურთს დაკრიდა ტაზე როცა ის ლექსს აკითხულობდა და უიწარიღება ჩვენთვის ჩვენი ასავლისთვის და ყველასათვის ვინც იმას იცნობდა ასკილაძე იყო ჩემი უაღრესად ჩახუტებული მეგობარი. თათუნიკას გარდაცვალების შემდეგ აი ფიცავარ ყველაფერს აი ნამდვილად სიმღერაც აღარ მინდა რა ისეთი მაგარი ტკივილი მომაყენა. პირადად მე და საერთოდ ჩვენს ანსამს ალბათ ჩვენი ბიჭების დამუნჯებულები არიან თათუნიკას სიკვდილის შემდეგ. მე ბედნიერი ვარ რომ მას ვიცნობდი. ჩვენ ბავშვობიდან მოდივართ თითქოს 50 წელზე მეტი ბავშვობიდან მეთან დროკული. ბავშვობიდან ნათლია ნათელმირნობა მე კლასელები ერთად დავამთავრეთ და ის სიბირის წლები თუ რაღაც გიჟმაჟი ახალგაზრდობა ერთად გავატარეთ და სიბირის კარამდე შევდექით მაგრამ აი რომ ესე ნაადრევად ესე ვიტყოდით ნაადრევად წავიდა ინდის ფერი არის და მო თანდითან უფრო ბინდდება რარის ჩვენი სიცოცხლე Chidivit gagwi prindeva Rani chweni sizotle Chidivit gagwi prindeva Mova uchinot sikudili
ერთ წამში დაკვრისი არახს ჩვენ რას ავირებთ იმ ქვეყნად სხვას არ Keralas dava vije Savare la chema raja Sila mazi dava vije Savare la chema raja Sila mazi dava vije Tornika, she regards a halgaz at Taubis Arumadganeli, Rogorsia Paseb, Datunukas Hitladis, Shemokmedebas. Risigaketeba Moastro, Torebis Gamelobash. Talian Bevri Darcha Datunikas Casaketable, Midoro, Esadamiani, Oshe Leba, say it was Nichis Madani. Romel's Tanabara, that Arabda, Oila Pershi, the Oila Pish Nichis. Sequis, Simreris, Lexis, Citrus Nichis. Da Mindout Quarrel, Datunigam. ერთგვარად რაჭული ფოლკლორი სამზეოზე გამოიტანა თავისი არსებობით და თანამედროვეობაში ცნობილი რაჭული ცეკვა რომელსაც ტაში ბიჭო გიორგუნას უძახიან ეს რომელიც მამამისის რომელიც ბატონი გიგაჯა სხიტლაძის ლექსია და დათუნიკამ ეს თავის კომპოზიციაში გამოიყენა და ესე ვთქვათ გააჟღერა და გაამღერა ამით იცნობს დღეს საზოგადოება რაჭულ ცეკვას უყვარდა უზომოდ რაჭა და რაჭული ფოლკლორი ფიქრობ რომ არა მარტო რაჭულ ფოლკლორს ზოგადად ჩვენ სფეროს ნამდვილად დააკლდება დათუნიკას ხელი და რაჭულ ფოლკლორს თავის თავად ცხადია რომ დააკლდება დათუნიკას ხელი და მისი არსებობა ზოგადად. ვინმე გაჭირებას რო გაიგებ და აი გულთან მექონდა რა ყველაფერი აუ ეს არსებობა და ეს ნამდვილად ასე იყო. ძალიან ემოციურად მექონდა. უცებ გაბრაზდებოდა, უცებ გირიგდებოდა და ეგეთი იყო რა. ცუდ წაგეჭუმებოდა რაღაცაზე, მე უცებ შეგირიგდებოდა. მამამისი დათოს მამა ძალიან უნიჭერესი. ეს თელმა რაჭამიცის ფაქტობრივად კარგი რეჟისორი, კარგი პოეტი კაცი 29 საღამოში მივდიოდ თაკედან ამბროლაურდემდე. Mankarashi midve gigavidzes leksebi da gaekhara jero gigavidzes leksebi mkonde. Bodi mama chemis leksebi moqvato da isavidet. Tskhonebul mamamisak aseti patara leksia, magram zalyan tkivelneni leksia. Tsuti sopelshi tsuti mkonda mesakutari. Is erti tsutit uarqavin asatutari. Tsuti sopelshi shevatove saqiro svata. Khortsi igema mitsam chemi da suli svata. Ratsra mebada kveqanaze ratsa mkonia su qvelaperi ertma tsutma. გაიყოლია მე ეს მოყვიდა როგორც პატარა ბავშვი ისე იტირ რაღაც სულღოდ რაღაც ასეთი ნაღვლიანი იყო რაღაც ბოლო დროს ერთი დიდი ქართველი დაგვაგდა რა ჯერ და კარგი მეგობარია იმედიანი კაცი შემოგიო ერთი გოგო გევიცანი სულ ვეკურკო Chavaski, chava chuk chuk he, chuk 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 chuk, chava chuk chuk he. Rikunati amavire chava kurgu. Sleeping,
დათონიკას ხილაძეა საჭირო ბავშვი, რომელიც უნდა გააკეთოს იმაზე უფრო კარგად. გაგვახარა დათონიკას ბავშვის დაბადებამ და სამწუხაროდ ვერ მოესწრო და სულ ეძახოდა ბოლო დღეებში მიამსიხარო, როგორ გადავიტან არ ვიციო რა. მაგრამ მეორე სიცოცხლეს, მეორე დიფუზორი გამეხსნება ახლა, ეს ბიჭუნა უნდა გავზარდა, უნდა დავაყენო ფეხზე. ჯერ თელე ქვეყანა უყვადა, მერე თელე რაჭაზე განსაკუთრებული შეყვარებული იყო, რომ ხამე რო წამოვიდოდით შაურზე რო გადმოვიდოდით, ასე რომ თქვა ნაქერალზე, ოხ შენ გენაცვალე ჩემო რაჭაო, დაიყვირე და კაცე, ყველაზე ბედნიერია და აქ აგვძნობ თავსო. ჩვენ გენა ჩვენო გიორგი, ჩვენ მეგობრებმა არ წავაქციოთ მისი ოჯახი, მის ცოლშვილს დაუდგეთ გვერდში მის დანატოვარ ბიჭუნას და მის ყანა ვენახს რო შევეხიდოთ ჩემო გიო და გაზაფხულიდან ჩვენ საკუთარ ვენახებში და არ შევალთ, ჯერ და გვინა მაგის ვენახები ავსკლათ. დათონიკას დაკრძალვის დღეს გაჩნდა მისი პირველი ვაჟი. რა დაარქვით ბიჭუნას? დავით თევდორე. თევდორე ეს მას უნდოდა და ასე ეძახოდა, ბაბუამისის სახელი იყო და მე რადგან თვითონაც უკვე აღარ იყო, მინდოდა დავითიც რქმეოდა. და დავარქვი ორი სახელი, დავით თევდორე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 20 წლის მეგობრობა გვაკავშირებს ერთმანეთთან, შვილი აყვავდა, არასდროს არ გამოუხატავს ამ კაცს ამ თაობაზე, ან გულის ტკივილი, ან რაღაც საყვედური. მე მინდოდა, რომ მის თვალებში სიხარული ყოფილიყო, ბოლომდე გაეღი მამა დავიანს, მიუმართეთ სუროგაციის გზას და უფლისწყალობით აგვიმართლა. როგორც ატველები იტყვნენ, ბიჭუნა დაიბადა. და დაიბადა ბიჭუნა. გაუღიმე, აბა. როგორ ხარ შენ? როგორ ხარ? ბატონო დავით. როგორ ხარ შენ? Ha, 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 ha